უკვე მეხუთე დღეა საქნა ხშირი GHG ჯგუფი გამამდიდრებელი ფაბრიკის მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსებული პირველად გადამუშავებული ქვანახშირის ნარჩენების აალებადი კერის სალიკვიდაციო ღონისძიებებს ახორციელებს. Რამდენიმე დღის წინ კომპანიის წარმომადგენლებმა მოსახლეობასთან შეთანხმებას მიაღწიეს და პროცესის გამწვავების თავიდან ასაცილებლად აღნიშნული კერის ფარგლებში არსებული აალებადი ქვანახშირის ნარჩენების სრულ გატანას ძველ სანაყაროზე ახორციელებენ, სადაც მისი მეორადი გადამუშავება ღია ცის ქვეშ მოწყობილ მცირე პერიკონიკის გადამამუშავებელ ფაბრიკაში ხდება. Ორდღიანი მოლაპარაკება ქონდა, როგორც იცით, თქვენ მოსახლეობასთან და ბოლო თვითონაც გაათვიცნობიერეს, რომ ეს ძალიან საშიში იყო, რომ არ მოგვეხდინა ამის გეგმის შესაბამისად ლიკვიდაცია. აღსენით ამოსული იყო ვიცე-გუბერნატორიც, რომელმაც საუბრა, რომელიც აგრეთვე პირადად ადევნებს ამას თვალყურს, ალბათ ხოლმე კიდე გესტუმრება რა თანახოს ეს სამუშაოები და შესაბამისად ეს კონსენსუსი მივახციეთ იმით, რომ გაიგო მოსახლეობამ, რომ ეს აუცილებელია მონიზების გატარება, რათა არ გართულდეს კიდე მდგომარეობა. ეს დაწყებულია დაახლოებით 4-5 კვირის წინ, როდესაც არ მოქცეს უფლება გატანი და შესაბამისად უფრო მეტი მასა ჩაითრია მაალებამ, ვიდრე დასაწყისში იყო. შესაბამისად ეს გაიწელა დროში, ალბათ კიდე 3-4 დღე დაგჭირდება, რათა მოახდინოთ ამის სრული გაგატანა, გადამუშავება და ამის სრული ლიკვიდაცია. ჩვენ მოქმედებთ ამ ლიკვიდაციის გეგმის შესაბამისად, ხდება ამის გატარება წყალში, ანუ სოლმასაში და ხდება გამოყოფა იმ ნაწილის, რომელსაც მოედო, ესე ვთქვათ, რომელიც აალებაც მოხდა.